ასე დუისის მუსლიმ მოსახლეობას პერიოდულად ლოცვისკენ მოუწოდებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ ამ მეჩეთში ძირითადად ვაჰაბისტები ლოცულობენ. დუისის მკვიდრთა უმრავლესობას ეთნიკურად ქისტი მოსახლეობა და ჩეჩენი ლტოლვილები წარმოადგენენ. ადგილობრივთა თქმით, აქ ხშირია ახალგაზრდებს შორის ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე წარმოქმნილი კონფლიქტები. ხშირად ამბობენ, რომ ქისტები არიან ტერორისტები, ჩეჩნები არიან ტერორისტები და ამის გამო ხშირად თვითონ ამას ქმნიან უფროსები. უფროსები უნერგავენ ახალგაზრდებს იმას, რომ ეს იმათგან უნდა იყოს გარიყულები და თვითონ ეს ახალგაზრდები თავდაპირველად რომ მოვიდნენ ჩვენთან იყვნენ ძალიან შორს. რაღაც რელიგიის გამო რაღაცა შეტაკებები ხდებოდა ჩვენს ახალგაზრდებს შორის და ამის გამო ძალიან წუხდით ჩვენს ახალგაზრდებს. მოზარდებისთვის კიდევ ერთ პრობლემურ საკითხს სასკოლო პროგრამა წარმოადგენს. ასლან ბორჩაშვილი ამბობს, რომ ხეობაში საგანმანათლებლო პოლიტიკა გადასახედია. მე ძალიან მაინტერესებს ჩემი ისტორია, მაგრამ არ არის პირობები, რომ ვისწავლო არც და სახელმწიფო და არც არაფერი. და სკოლაში წარგვაძლევენ უფლებას, რომ ჩაგვიტარონ თუნდაც ჩვენი ქრისტების ისტორია. პანკისელები ფიქრობენ, რომ ხეობაში რადიკალიზმის საფრთხე რეალისტურია და ამის მიზეზებზეც საუბრობენ. რაც წერია ყურანში და რასაც ქადაგებს ყურანს, ისინი სულ სხვანაირად იგებენ, ესე მგონია და ყურანი არასდროს არ ქადაგებს არც ტერორიზმს, არც კაცთა კვლას და ამ დროს ამ ადამიანებს ესმით ეს ყველაფერი სხვანაირად და ამის გამო მიდიან. ეს მე ძირითადად მგონია, რომ განათლების დაბალი დონის გამო ამა. და ასევე არიან ადამიანები ჩვენთან, რომლებსაც აქვთ უმაღლესი დამთავრებული, მაგრამ სამუშაო ადგილების უქონლობის გამო დღეს ან საზღვარგარეთ უნდა წავიდნენ, ან კიდე სირიაში უნდა წავიდნენ, როგორც თვითონ ამბობენ ღმერთის გზაზე. ჩვენი რელიგიით ეს ღმერთის გზა ჩემი აზრით არ არის, იმიტომ რომ ღმერთის გზაზე მომინიშნავს საკუთარი მიწის, საკუთარი სამშობლოსა და საკუთარი ოჯახისთვის ბრძოლას. და კარგი იქნებოდა, რომ ამ ხრივაც ყოფილიყო თვითონ ტრენინგები, ისე რომ ისწავლებოდა ეს რელიგიური გაკვეთილების რომ იყოს, რომ ცოტა გარკვეულიყო სახარებდანობა მსგავს საკითხებში. აუცილებლად საჭირო არის სახელმწიფოს მხრიდანაც ალბათ უფრო მეტი ყურადღება, ასევე განათლების თვალსაზრისით, რომ უფრო სკოლის თაობის ბავშვებს უნდათ მეტი ყურადღება. გუშინ ერთ-ერთმა მე-12 კლასელმა ბავშვმა მითხრა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ პანკისის სკოლებშიო ფსიქოლოგი დაენიშნოს და ფსიქოლოგმა იმუშაოს ბავშვებთან, რომ რატო ხდება ამათი გადატრიალება და ფსიქოლოგმა იმუშაოს. აი, მე ვფიქრობ, აი ასეთი რაღაცა ხშირი შეხოდრები რო გაკეთდეს და შეხოდრები კარგი იქნებოდა ბავშვთან. საფრთხე მეტნაკლებად რაღაც მიმართულებით შეიძლება არის. კახეთის რეგიონული განვითარების ფონდის წარმომადგენლები ცდილობენ სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის ახალგაზრდების ინტეგრაციასა და განათლებას ხელი შეუწყონ. პროექტ პანკისის ახალგაზრდების უნარჩვევების განვითარებისა და პანკისის შესახებ ცნობიერების ამაღლების ფარგლებში ადგილობრივები დათო ტურაშვილს შეხვდნენ. წერალთან ფავორიტ წიგნებსა და პერსონაჟებზე ისაუბრეს. პანკისი არ არის ის, რასაც ხშირად აწვნიან ხოლმე ეკრანების საშუალებით. სიამდვილეში ეს არის გადასარევი ხალხი, ძალიან დიდი სიყვარული ჩვენი ქვეყნის მიმართ, როგორც გითხარით და არ ვარ პირველად მიცნობ აქაურ მკითხველებს, ახალგაზრდებს განსაკუთრებით, რომელსაც უყვართ ლიტერატურა, წიგნები და საერთოდ ყველაფერი აინტერესებს, რაც საქართველოს უკავშირდება. ქართული სახელმწიფო უნდა იყოს რასაკვირველია მაქსიმალურად აქტიური იმ ხრივ, რომ ხელი შეუწყოს, დაეხმაროს და ეს იგრძნობოდეს, ძალიან მინდა რომ ეს იგრძნობოდეს ყოველფეხის ნამისი და ნებისმიერი მოქალაქე, არა მხოლოდ ქისტი ეროვნების, არამედ საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე ამას გრძნობდეს. 2 საათიანი შეხვედრის დასრულების შემდეგ ქართველმა და ქისტმა ახალგაზრდებმა ერთობლივად ტრადიციული ცეკვა შეასრულეს. ხის ბოლოს კი ერთმანეთს მომავალი შეხვედრის იმედით დაემშვიდობნენ.